მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში განვიხილავთ ბიზნეს პროექტს სახელწოდებით ჯიფუ, თუ რატო ცვლის უამრავი ადამიანის ცხოვრებას, თუმცაღა მანამ საქმეზე გადავიდოდეთ, ერთი ორი სიტყვით ჩემზეც მოგიყვებით. ჩემ მშობლებს ფანტასტიკური კარიერა ჰქონდათ, მაგრამ მუდმივად იყო ფულის დეფიციტი ოჯახში, ამიტომ თავიდანვე დავისახე მიზანი, რომ შემექმნა უზრუნველყოფილი ცხოვრება. 21 წლის ვიყავი, როცა პირველად შტატებში გავემგზავრე, რამაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე. ჩამოვედი საქართველოში, უცხო ენების ფაკულტეტი დავამთავრე და შესაბამისად უკეთესი ცხოვრების მოლოდინში წავედი ბრიტანეთში საცხოვრებლად. თუმცაღა ძალიან მალევე გამიცრუდა იმედები ბრიტანეთთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან სტრესული სამსახური მქონდა, არანორმალური გრაფიკი და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო შემოსავალი, რომელიც მხოლოდ გადასახადიდან გადასახადამდე მყოფნიდა. თუმცაღა საინტერესო ფაქტი მოხდა, ძალიან მდიდარი ადამიანების გარემოსაში ვცხოვრობდი და ყოველდღე ვხედავდი მათ ძვირად ღირებულ სახლებს, მანქანებს, იახტებს, გალავ-აღშმებს. და ერთგვარი პროტესტიც კი გამიჩნდა, იმიტომ რომ არსებობდა, დავინახე, რომ არსებობდა ორი სამყარო, ერთი სადაც ადამიანებს ყველაფერი აქვთ, რაზეც შეიძლება იოცნებონ და მეორე კატეგორია, რომელიც მხოლოდ გადასახადიდან გადასახადამდე ცხოვრობს და ბევრს შრომობს. შესაბამისად, მომინდა და გამიჩნდა სრული, გამერკვია თუ რა იყო განსხვავება და ზუსტად აი ამ საქმიანობაში აღმოვაჩინე მთავარი პასუხები. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მიწევს საქართველოში 5 წლის თავზე ჩამოსვლა და ამან ძალიან დიდ სტრესში ჩამაგდო, ერთი სული მაქვს ქვეყნიდან გავიქცე, რომ ამ დროს ჩემი ახლობლის წყალობით აი ამ საქმიანობის შესახებ აღმოვაჩინე და სხვათა შორის არც ისე პოზიტიურად ვიყავი განწყობილი, მაგრამ აი ზუსტად ამ შეხვედრამ და ამ ვიდეომ შეცვალა ჩემი ცხოვრება რადიკალურად და შესაბამისად შეიძლება თქვენთვის ეს იყოს შანსი. რა შეიცვალა? პირველი აღმოვაჩინე წარმატების უნივერსალური პრინციპები, რაც დავნერგეთ მერე ცხოვრებაში მედაც შევამელღუნე და ძალიან დადებითი შედეგი მოგვიტანა ყველაფერში, ურთიერთობებში, საქმიანობაში, შემოსავალში. შესაბამისად ვისწავლეთ გუნდის ჩამოყალიბება და ჩვენ გუნდი შევქმენით საქართველოში, შტატებში, ევროპაში და ჩვენი გუნდის წყალობით სხვათა შორის სხვადასხვა პროექტებში ასიათასობით დოლარის ბრუნვა გავაკეთეთ. ვერასოდეს ვერ წარმომიდგინე, რომ ამის შესაძლებლობა მექნებოდა. და ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩამოვაყალიბე ძალიან ძლიერი სასწავლო სისტემა, რისი წყალობითაც ადამიანებზე ვახდენთ დადებით გავლენას, რაც გულისხმობს იმაში, რომ სწავლობენ ახალ პროფესიას, საქმიანობას, რომლითაც იჩენენ დამატებით ან ძირითად შემოსავალს, პიროვნულად იზრდებიან და ცვლიან თავიანთ ცხოვრებას. და ის ოცნებები, რაც თავის დროზე ჩემთვის მიუღწეველი იყო და უბრალოდ ოცნება იყო, დღეს გახდა უბრალოდ ცხოვრების სტილი და რეალობა. ეს არის, რომ გუნდთან ერთად ჩვენ მოგზაურობთ სხვადასხვა ეგზოტიკურ ქვეყნებში და მოგზაურობა ეს არის ცხოვრების წესი ჩვენთვის. ძალიან საინტერესო ადამიანებთან ურთიერთობა, რაც გავლენას ახდენს პიროვნულ განვითარებაზე და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის აღიარება და დაფასება შრომის, როდესაც შესაძლებელია, რომ შრომის წყალობით შენი შემოსავალი არ იყოს ლიმიტირებული. და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის არის თავისუფლება, როცა შენ შეგიძლია რომ იმუშაო სადაც გსურს, საიდანაც გსურს, ვისთანაც გსურს და არ ხარ ვალდებული 9-დან 5-მდე გქონდეს გამოყოფილი დრო სამსახურისთვის და ელოდებოდე კიდე შვებულება. ეხა არის ის ეტაპი, როდესაც ჯიფუს ჩვენ ვავითარებთ საერთაშორისო მასშტაბით, ამისთვის აქ გვყავს ადამიანები გუნდში, ვისთან ერთადაც დიდი ჯგუფები, გუნდები გვინდა განვავითაროთ და ასიათასობით დოლარის ბრუნვა და ზუსტად ეს ვიდეო ამისთვის არის, რომ გამოვამჟღავნოთ ხარ თუ არა ის ადამიანი, რომელსაც ჩვენ ვეძებთ რა. ამ ვიდეოთი მოკლედ მიხვდებით თუ რა არის ჯიფუ და რა პერსპექტივას იძლევა, თუმცაღა თუ როგორ კეთდება ეს ყველაფერი, აუცილებლად უნდა ჩაეკითხოთ იმ ადამიანს, ვინც ეს ვიდეო გადმოგიგზავნათ. ჯიფუ არის ამერიკული პროექტი და მისი ფილოსოფია, რომ ადამიანმა იცხოვროს სიუხვით სავსე ცხოვრებით და მისი სახელწოდება სწორედ აქედან გამომდინარეობს. ჯიფუ ლეგალურად 100-ზე მეტ ქვეყანაში ფუნქციონირებს და სამ უმნიშვნელოვანეს ინდუსტრიას მიმართულებას მოიცავს. ეს არის განათლების მიმართულება, მოგზაურობის მიმართულება და anti-aging მიმართულება და მოდი სათითაოდ განვიხილოთ თუ რა განსაკუთრებული ნიშა აქვს ამ ყველაფერში ჯიფუს. ფინანსური კრიზისი გამომდინარეობს თანამედროვე განათლების სისტემიდან, იმიტომ რომ ადამიანებს არ აძლევს დიდ პერსპექტივას და შესაბამისად ეძებენ ალტერნატიულ განათლებას ფინანსური თავისუფლებისთვის. ჯიფუ ლაივი ეს არის საგანმანათლებლო სისტემა, რომელიც ადამიანს აძლევს მეწარმულ და პროფესიული განვითარების საშუალებას, რომ შეძლოს გახდეს ფინანსურად თავისუფალი მსოფლიოს ნებისმიერი წერტილი. ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარდა თუ რა პროფესია იყო ყველაზე მოთხოვნადი დღეს მსოფლიო ბაზარზე და ზოგადად მომხმარებლები ადამიანები რამდენ თანხას იხდიდნენ ამ პროფესიის შესწავლაში ყოველდღიურად. თქვენ აი ხედავთ გრაფიკს და ამ კვლევის. კვლევის შედეგებს, ამ კვლევის მიხედვით აღმოჩნდა, რომ თრეიდინგი არის ნომერ პირველ ადგილზე ყველაზე მოთხოვნად და ყოველდღიურად ადამიანები ხარჯავენ ჯამში 6 ტრილიონ დოლარზე მეტს. მეორე შემთხვევა ეს არის, რომ ფინანსები, ასევე არის უძრავი ქონება, ელექტრონული კომერცია, სოციალური მედია და ხელოვნური ინტელექტი. ჯიფუმ გააერთიანა და ყველა ეს მოთხოვნადი პროფესია ჩამოაყალიბა ერთ პლატფორმაზე. ეხლა თქვენ ხედავთ ჩამონათვალს, როგორიც არის თრეიდინგი, უძრავი ქონება, ფინანსები, სოციალური მედია, ელექტრონული კომერცია, ხელოვნური ინტელექტი. და შესაბამისად ყველა ეს პროფესია წარმოდგენილი არის კურსების სახით. ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, განათლების ხარისხს. ჯიფუ ძალიან ფრთხილად არჩევს ადამიანებს, ვინც ასწავლიან ამ პროფესიებს, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც თავად უდიდესი გამოცდილება და ფინანსური წარმატება აქვთ კონკრეტულად იმ თემაში, რასაც ისინი კითხულობენ. ჯიფუს საგანმანათლებლო სისტემა ამ ეტაპზე წარმოდგენილია მხოლოდ 16 ენაზე და ყველაზე კარგი ის არის, რომ ადამიანს შეიძლება, რომ ყველა ამ კურსზე ქონდეს ერთდროულად წვდომა და რამოდენიმე კურსი ერთად გაიაროს. აი მეორე შეხვედრაზე უკვე უფრო დეტალურად გაჩვენებთ სასწავლო სისტემას და ჩაგახედებთ შიდა სამზარეულოში. რაც შეეხება მოგზაურობას, წარმოიდგინეთ, რომ ჯიფუს სამოგზაურო პორტალის წყალობით მოგზაურობაში, ზოგადად ეს იქნება სასტუმროს, კრუიზის, მანქანის, ექსკურსიის ჯავშანში დაზოგავთ ძალიან დიდ თანხებს, ვიდრე booking.com, Airbnb ან ნებისმიერი სხვა სამოგზაურო პლატფორმა. თან ფასის გარანტიით. ანუ თქვენ თუ იგივე მოგზაურობა სხვა პლატფორმაზე ნახეთ უფრო იაფად, ვიდრე ჯიფუ გთავაზობთ, ჯიფუ გპირდებათ ფასის განსხვავების 100%-იან ანაზღაურებას. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ დავჯავშნეთ სასტუმრო მიუნხენში და Booking-ისგან განსხვავებით ზუსტად იგივე პირობებში 70 დოლარი დავზოგეთ. გარდა ამისა, თქვენ გეძლევათ ეგრეთ წოდებული საცდელი ლინკები, free trials, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გადაუგზავნოთ თქვენ მეგობრებს და ისინიც დაზოგავენ მოგზაურობაში თანხებს. და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ რაც უფრო მეტს დაზოგავენ ისინი, უფრო მეტს გამოიმუშავებთ თქვენ, ანუ ისინიც კმაყოფილები იქნებიან და თქვენ. და ამის გარდა კიდევ ჯიფუ გთავაზობთ 1, 2 ან 3 სამოგზაურო ვაუჩერს, რისი წყალობითაც შეგიძლიათ იმოგზაუროთ საჩუქრად. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხდება ჯიფუს საპარტნიორო პროგრამის ფარგლებში და თუ რა პირობებია ამ ყველაფრისთვის და როგორ ხდება ეს ყველაფერი, ამაზე დეტალურად უფრო მეორე შეხვედრაზე ვისაუბრებთ. რაც შეეხება anti-aging დაბერების საწინააღმდეგო მიმართულება, აქ ჯიფუ წარმოგვიდგენს მრავალფუნქციურ პროდუქტებს, რომლებიც შექმნილია რამოდენიმე ნობელის პრემიის ბაზაზე, როგორიც არის რესვერატროლის, ტელომერების, ღეროვანი უჯრედების მეცნიერება. ჯიფუს მრავალფუნქციური პროდუქტები შედგება ბუნებრივი ინგრედიენტებისგან და ზრუნავს ადამიანის ნაადრევი სიბერისა და დაავადებების შეჩერებაზე. წარმოგიდგენთ ლივს, რომელიც შედგება 10 სუპერხილის ნაკრებისგან და განსაკუთრებით აქ გამოვყოფდი რესვერატროლისა და გლუტათიონის შემცველობას, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი ინგრედიენტები არის ზოგადად ადამიანის სიჯანსაღისათვის. იცავს ორგანიზმის მამ ნივთიერებისგან, აწესრიგებს იმუნურ მდგომარეობას, სისხლის მიმოქცევას და ამცირებს ქრონიკული დაავადებების რისკსა და ანთებით პროცესებს. Gen 3 ეს არის ჰიდროლიზებული კოლაგენის სასმელი, რომელიც უმნიშვნელოვანესია ჩვენი ორგანიზმისთვის და მისი დეფიციტი რეალურად იწყება 20 წლიდან საშუალოდ. აუცილებელია ფრჩხილები, თმა, კანი, სახსრები, მყესები მთლიანად ორგანიზმისთვის. რაც შეეხება სტიმის სერიას, ეს არის ბუნებრივი სინერგიული ფორმულა, რომელიც ზრდის ღეროვანი უჯრედების კონცენტრაციას სისხლში, რაც დაზიანებულ უჯრედებს ანაცვლებს და აადგენს, ასევე მცირდება ტელომერების სიგრძე, რაც ამცირებს უჯრედულ რღვევასა და ნაადრევი დაავადების დაბერების პროცესს, ანტიოქსიდანტური ეფექტის გაზრდით მცირდება ოქსიდაციური სტრესი, იზრდება უჯრედული ენერგია და დაზიანებულ დნმ-ს აღადგენს. Glow ეს არის კოსმეტიკური ხაზი, რომელიც აახალგაზრდავებს კანს და ეხმარება კოლაგენის წარმოქმნაში ლიფტინგ აგენტებისა და ჰიალურონის მჟავის წყალობით. მიუხედავად იმისა, რომ ჯიფუს მრავალფუნქციური პროდუქტები შექმნილი არის ნაადრევი დაავადებებისა და დაბერების პროცესების შესაჩერებლად, ადამიანები პარალელურ რეჟიმში გამოიყენებენ მკურნალობასთან ერთად და ფანტასტიკური შედეგები გვაქვს. ამისათვის აუცილებლად ჩაეკითხეთ იმ ადამიანს, ვინც ეს ვიდეო მოგაწოდათ. დამეთანხმებით, რომ ჯიფუს სერვისებით, მოგზაურობითა და სასწავლო სისტემით ან მრავალფუნქციური პროდუქტებით უამრავი ადამიანის ცხოვრების გაუმჯობესება შეგვიძლია. მოდი ახლა მე შენ გაჩვენებ, თუ როგორ შეგვიძლია შევქმნათ ბიზნეს სისტემა თან 100-ზე მეტ ქვეყანაში, სადაც ჩვენ 100 000 დოლარის ბრუნვას გავაკეთებთ და შევცვლით უამრავი ადამიანის ცხოვრებას. ჯიფუს ბიზნესის. გასავითარებლად შეეძლო უდიდესი თანხები ჩაედო ცივ რეკლამაში, როგორიც არის სატელევიზიო რეკლამები, ბილბორდები, ჟურნალ-გაზეთები ან თუნდაც სოციალური მედია. თუმცაღა, კვლევებმა აჩვენა, რომ მომხმარებლების 92% რაიმე სერვისს ან ნივთს ყიდულობთ სხვა ადამიანის რჩევაზე დაღრმნობით. გაიხსენეთ საკუთარი თავი, როდესაც თქვენ გინდოდათ კარგი სტომატოლოგი ან რეპეტიტორი. ამ ყველაფერს აუცილებლად მეგობრებში მოიკითხავდით. ზუსტად აი ასეთი დიდი ძალა აქვს რეკომენდაციას. ამიტომაც ჯიფუმ გადაწყვიტა და აირჩია affiliate მარკეტინგი, რაც გულისხმობს იმას, რომ ის თანხები, რაც ისედაც უნდა ჩაედო ცივ რეკლამაში, როგორც არის ბილბორდები, ჟურნალ-გაზეთები ან თუნდაც სატელევიზიო რგოლები, უხდის თავის მომხმარებლებს, კლიენტებს გაწეული რეკომენდაციისთვის. ანუ გამოდის, რომ შენ როდესაც ხარ კმაყოფილი მომხმარებელი და ისედაც გასცემ რეკომენდაციებს შენ მეგობრებში და როდესაც შენი მეგობრები შენი რჩევით ხდებიან ჯიფუს სერვისების ან ფუნქციური პროდუქტების მომხმარებლები, ამაში ჯიფუ გიხდის იმ თანხებს, რაც ისედაც უნდა გადაეხადა ცივ რეკლამაში. თუმცაღა ყველაზე საინტერესო მეორე ეტაპზე იწყება, როდესაც შენი მეგობრები იწყებენ თავიანთ საახლობლოში რეკომენდაციების გაწევას და ისინი კიდე თავიანთ მეგობრებში და ასე ვირუსივით ვრცელდება მომხმარებლების რეკომენდაცია. გამოდის, რომ მომხმარებლების რეკომენდაციით ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ უშველებელი კლიენტ-პარტნიორთა ქსელი მსოფლიოს 100-ზე მეტ ქვეყანაში, შევცვალოთ უამრავი ადამიანის ცხოვრება და შესაბამისად შენ გაიჩინო პასიური შემოსავალი, ანუ თანხა გამოიმუშავო მაშინაც კი, როდესაც გძინავს. სტივ ჯობსს კითხეს თუ რამ მოუტანა მას ასეთი წარმატება. მან უპასუხა, რომ გუნდი. ზუსტად ჩვენ გვჭირდება 5-10 სერიოზული ადამიანი, ვისთანაც ერთად შევქმნით დიდ იმპერიას და შევცვლით უამრავი ადამიანის ცხოვრებას. ჯიფუ არის მზარდი პროექტი. 2024 წელს მისი საქონელბრუნვა იყო 130 მილიონი დოლარი. თუმცაღა მიზანია, რომ გახდეს მილიარდიანი ბრენდი. რადგან ის განვითარების საწყის ეტაპზეა, ამ ეტაპზე შესაძლებელია მისი 2%-იანი ფონდის მეწილეობა. თუ რა არის ამისთვის საჭირო, ამას ყველაფერს გაიგებთ მეორე შეხვედრაზე და აუცილებლად ჩაეკითხეთ იმ ადამიანს, ვინც ეს ვიდეო გადმოგიგზავნათ. ჯიფუ არის ონლაინ ბიზნეს პლატფორმა, სადაც ანაზღაურება პროგრამულად რეგულირდება საკომპენსაციო და საკარიერო გეგმის მიხედვით. შენ დაინახავ ყველაფერს ამ პროგრამაში, ვინ ვის გაუწია რეკომენდაცია, ვინ სად რა შეიძინა, რამდენია შენი პროცენტული ანაზღაურება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, უფრო მეტ დეტალს გაიგებთ მეორე შეხვედრაზე. საიდან იწყება ეს ყველაფერი? იმისათვის, რომ გქონდეს ჯიფუს საკომპენსაციო გეგმასა და მის ყველა სერვისზე წვდომა, აუცილებელია, რომ ჩაერთო ჯიფუს საპარტნიორო პროგრამაში. რა თქმა უნდა, მეორე შეხვედრაზე გაიგებთ თუ რა პირობებია ამისათვის და როგორ ხდება ეს ყველაფერი. გასაგებია ის ფაქტი, რომ შენ საერთოდ სულ სხვა სფეროდან მოდიხარ და ამ საქმისთვის საჭირო უნარ-ჩვევები არ გაგაჩნია. ამიტომაც არის აქ ძალიან ძლიერი სასწავლო სადამრიგებლო სისტემა, რომლის წყალობითაც შენ ისწავლი თუ როგორ გასცე რეკომენდაციები, როგორ ჩამოაყალიბო გუნდი, შეიძინო ის უნარ-ჩვევები, რაც ამ საქმისთვის აუცილებელია. შენ გეყოლება შენი პირადი დამრიგებელი მასწავლებელი, რომელიც შენ დროზე მორგებით დაგეხმარება ამ საქმის განვითარებაში თან სხვადასხვა ქვეყანაში. მოკლედ დასკვნა რო გავაკეთო, ჯიფუ არის პლატფორმა, პროექტი, რომელიც აერთიანებს სამ უმსხვილეს მიმართულებას, ეს არის ტურიზმი, განათლება და ჯანმრთელობა, სადაც მომხმარებლების რეკომენდაციებით ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ბიზნეს სისტემა და უამრავ ადამიანს შევუცვალოთ ცხოვრება. ამისათვის საჭიროა ჩაერთო ჯიფუს საპარტნიორო პროგრამაში, შემოერთე ჩვენ გუნდს და შეიძინო ის უნარჩვევები, რაც ამ საქმისთვის არის საჭირო. რატომ უნდა აკეთო დღეს ეს საქმე? ხო, არსებობს ბიზნესში ესეთი ტერმინი მომენტუმი, როდესაც საჭირო დროს, საჭირო ადგილას, საჭირო ადამიანებთან ერთად ხვდები. საერთოდ ბიზნესი ასე ვითარდება ხოლმე, თავიდან იბადება იდეა, შემდეგ ამ იდეას ანხორციელებს მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილი და 90% შემდეგ ხდება მისი მომხმარებელი. აი გაიხსენეთ ბიტკოინების იდეა, როდესაც პირველად შემოგთავაზეს. ეს იდეა მაშინ ძალიან მცირე პროცენტმა აითვისა, მაგრამ დღეს 90% უყურებთ თუ ბიტკოინების ფასი ყოველწლიურად როგორ იზრდება. ეს მხოლოდ ბიტკოინებს არ ეხება, ზოგადად ნებისმიერი ბიზნეს იდეა ზუსტად ასე ვითარდება და დღეს ზუსტად ყველაზე საინტერესო ეტაპი არის ჯიფუს განვითარებაში. გარდა ამისა, ეკონომისტების პროგნოზით, სამსახურების 80%-ს ჩაანაცვლებს ხელოვნური ინტელექტი და თანამედროვე ტექნოლოგია. დღეს სამსახურის ქონა არის უდიდესი რისკი და ძალიან რთულია რაიმე პროფესიით თავის გატანა. ამიტომ აუცილებელიც არის მიიღო ალტერნატიული განათლება და შეიძინო ისეთი პროფესია, რომელსაც რა თქმა უნდა აქვს პერსპექტივა. ამ შემთხვევაში ჯიფუ არის ერთ-ერთი საუკეთესო გამოსავალი. ჯიფუ არის ერთ-ერთი სამართლიანი ბიზნეს პროექტი, სადაც არ აქვს მნიშვნელობა თუ რომელი ქვეყნიდან ხარ, მდიდარი ხარ, ღარიბი ხარ,. ქალი ხარ, კაცი ხარ, აქ ყველა ადამიანს ეძლევა ერთი და იგივე შესაძლებლობა. და იმისათვის, რომ გაიგო უფრო მეტი, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა ჩაკითხო იმ ადამიანს, ვინც ეს ვიდეო გადმოგიგზავნა. მე კი წარმატებებს გისურვებ.